Ესერეთის საქართველოს საპარლამენტო მეგობრობის ჯგუფის დელეგაცია თბილისში შეხვედრებს მართავს. დელეგაციას მეგობრობის ჯგუფის თავმჯდომარე ანდრეს ჰერკელი ხელმძღვანელობს. ისინი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრ ალექსი პეტრიაშვილს, სახელმწიფო მინისტრი ინტეგრაციის საკითხებში პაატა ზაქრაიშვილს და სოფლის მეურნეობის მინისტრ დავით კირველიძეს შეხვდნენ. შეხვედრაზე მათ საქართველოს საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების შესახებ ვისაუბრეს, როგორც მინისტრებმა აღნიშნეს, ესერეთი არაღიარების პოლიტიკის და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერია. Estonetis delegaciastan chven visaubret chven sagareo politikur prioritetebze evropul da euroatlantikur integratsiis sakitkhebshi estonetis zalyan mtkitse mkhardachera gvaqs da am shekhvedrazes kidir ertkhel mtkitse da fiksirda romes khardachera gagzerdeba momovalshis vilnusis samitis tsin da momovalzes natoshi integratsiis kutkhi